მე ვარ თუ ჩემი ძმა? ხო და მე მაჩვენე ხოლმე. უმარტივესია. აბა რა უნდა მექნა, შენი ხარ თუ ვინმე სხვა პეტრე და პავლე თუ როგორ არის ეგ ამბავი? ამაჩვენე რომელია? ეს. ოკეი, წავიდა ვინ არის? ოთკა. რა თქმა უნდა. გიზი. აი ესე გადავალ და პირდაპირ ვიტყვი. ოკეი, ოთო. ერთი წუთი? ოთო, აი არ ვიცი, არ ვიცი რომ მე ვარ ეხლა. აქ იცი რა უნდა მექნა? შეიძლება გახსოვდეს ვინ რომელ ადგილას დგახარ ეს მე ვარ. რივერსი უნდა გამეკეთებინა. არა, მაინც ხვდები, ანუ მხრებით რაღაცა ხელით ყველაფრით ხვდები. 11 ნომერია, კი შენ. ოთო. არა, ძალიან მარტივი. და მე რა მეგონა, იცი, ერთ წუთი. რა უნდა გამეკეთებინა ეგეთი რომ ვიცოდე? ხო, მინიმუმ ისე უნდა გექნა, რომ იცი რა უნდა მექნა, ყველაზე ბუცები უნდა შემეცვალა ერთი ეგ ვარიანტი. მაგრამ აქაც რა, ანუ ამას რატო იმახსოვრებ, ვერ ხვდები. არა, ანუ აღ გაბარიტებით მივხვდი რომ ხო, ანუ აღუშვი რა. ჰა, მოკლედ, ჩემი და დიზაინერის გამოგონება აი ერთ წამში ჩამიყარა, ერთ წამში. ანუ თან როგორ ქონდა, იცი, ეს იმის რაღაც დალაგებული გონებაში, რომ მეთქი ამას ისე გავაკეთებ. არ ჯერ არ ვიცი ეხლა ლაშას მივცემ მაგას სამონტაჟოზე როგორ დაჭრის, მაგრამ იმდენად სწრაფად ეს მე, ეს ოთო, ეს მე, ეს ოთო, ანუ არა, რაც ქვია შენ და ოთო გეუბნები, უნდა იფიქრო. თავიდან ჩავწერე. კაი, არა, კაია.